მოგესალმებით მეგობრებო, მანქანიდან, მოგესალმებით მეგობრებო. ჩვენთან არის ძალიან ცუდი ამინდი. ჩვენთან არის ძალიან ცუდი ამინდი, ქარი არის, ოდნავ წამოცინცქლა, წამოწვიმა, ესე უკვე წამოწვიმა ისევ გადაიღო და თქვენს კიდევ რა ხდება, როგორი ამინდია? ჩვენთან არის 17 გრადუსი, თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენთან დილით. ეხა შუადღეზით, ეხა, ანუ ეხა ხო არის შუადღე 2 საათი. ეხა თქვენ წარმოიდგინეთ მეგობრებო, რომ ვაი, ბოდიში მეგობრებო, ჩემთან არის 17 გრადუსი წვიმა და 8 გრადუსი ღამე. ხო. და ეხა სახლში, ხო. და ეხა სახლში მარტო რისთვის ვარ, ამასაც გეტყვით. მოკლედ, დედაჩემი, ბებიაჩემი, ჩემი პატარა დაძმები, ნიკა და ქეთი და ნათელა, ჩემი ნათელის დედა, წავიდნენ გუგულ ბაბუსთან. გუგულ ბაბუსთან და მე ვარ სახლში მარტო. სახლში მე ვარ მარტო და ასე ვთქვათ, მოდით, ასე ვთქვათ, თან მეგობრებო, ინტერნეტის კი არ არის, ინტერნეტიც კი არა მაქვს სახლში. ინტერნეტიც კი არა მაქვს სახლში. აუ, კაი, ინტერნეტიც კი არა მაქვს სახლში. და ეხლა გამოვიტანე ჩემი ტელეფონი და ვწერ ვიდეოს, ვლოგს, ვწერ ვლოგს. ეხლა გაჩვენებთ მეგობრებო, როგორი ამინდია ჩემთან. ოი. აი მეგობრებო, ნათელს შეხედეთ. აი ზუსტად ესეთი ამინდია ჩემთან. ნე, ფილტრი ზუსტად ესეთი ამინდია ჩემთან. ხო, მეგობრებო, ალბათ გაგიჯდებოდათ. ნუ რა. ჩემთან ეგეთი ამინდია. თქვენთან როგორი ამინდია მეგობრებო? აი ნახეთ, უკვე აი ფანჯრებზე ცოტა თითო რო წვიმს. მეგობრებო, წეღან მეცვა გორგოლაჭები. მეგობრებო, წეღან მეცვა გორგოლაჭები. მეგობრებო, წეღან მეცვა გორგოლაჭები. მეგობრებო, წეღან მეცვა გორგოლაჭები რომ მეცვა. მერე მეთქი ეხა ლამისთი რამდენჯერმე თითქმის წავიკეცი და მეთქი ეხა მე აქ თავპირი რო არ დავიმტვრე თანქარი რო ქრა სახლში შევიტან მეთქი რა ამ გორგოლაჭებს და შევიტანე. და სახლში მარტო რო არ ვეგდო, გადავწყვიტე რომ გადამეღო ვლოგი. ო მეგობრებო, ჩვენთან უკვე, აი მეგობრებო, უკვე ჩვენთან ხეები აყვავილა მეგობრებო. ჩემ ბაღში რო ჩადიხარ, იქ დგას ერთი ცალი კლდეზი არის მიმაგრეული, კლდეზი არის ამოსული ერთი ჭერემ და ვიცით რა ლამაზად ყვავის? ხო. ნუ კიდევ მირგია მარწყვი, რომელიც არის ეზოში და მაგას თუ გამომივიდა განახებთ. იმედია ძალიან არ წვიმს. გადამოვიდეთ მეგობრებო მანქანიდან. კაბიან მეგობრებო. რაც ავდექ მეგობრებო, რაც ავდექ, კაბა არ გამიხდია. აი მეგობრებო, ესე გამოიყურება ჩემი ეზო. იქით მეგობრებო, აი ეს ტყემლის ხე. მეგობრებო, აი ეს ტყემლის ხე შეიძლება ეხა არ ჩანს კარგად, მაგრამ ყვავის. მეგობრებო, მე ჩემ ეზოში ერთადერთი იცით რა მახსოვს? აი პატარა ამოსული ყვავილები და ძალიან მე ძალიან მომწონს მეგობრებო, ანუ ბებია ჩემმა თქვა რომ ცხვარი არ შევეჯო და ცხვარი გამომიყავ და ბებია ჩემი მე არ შეუშვაო. საოცარი ადამიანები მყავს რა. გავაღოთ ეზო. მე თუ ამ ეზოს გავაღებ. ამას ესე. ამას ესე. ნახეთ მე მომწონს ძალიან ნახეთ. მადლობა. აი, ბაბუა წვერები. ეგეთი ჰამაკი მიკიდია. ეხლა წამოდით გაჩევენოთ ჩემი მარწყვუნიები. რა, ეს მარწყვუნი მე მოვიტანე ჩემი ნათლის დედასგან. რა, რამდენიმე გამიხმა და ამოვიღე. აი. ესე მეგობრებო, ხო ლამაზია. აი, იქითაც მაქვს. იქითაც. აი, აქაც. აქაც მაქვს ერთი, აი, ორიც, ერთი თუ ორიც, აი. და აი, ისიც. ესეც ხე, რომელიც გითხარით, რომ ყვავილს იწყებს. ესეც ჩემი. ესეც მეგობრებო, ჩემი ჰამაკი. ბუდიშით. აი მეგობრებო, თქვენ მე იცით რა მიყვარს? დილით რო გამოდიხარ მზე, დილით რომ გაიღვიძებ და მზე რომ იქნება, ყვავილები ამოსული, რომ მოხვალ ჩაჯდები ჰამაკში და ჩიტების ჭიკჭიკი, აი ეგ მიყვარს მე ძალიან და რამდენსაც გიყვართ დამიწერეთ კომენტარებში. ნა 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 ნა. უი, ხო, მე აქ ეხლა რო არ ჩამეძინოს, გაჩვენებთ აი ამ აქვს ხეები ჩარგული. ეს არის, რა ქვია? აუ, დამავიწყდა მეგობრებო, ამ ხის სახელი, აი აქეთ კიდე ერთ ტყემალი, აქეთ კიდე მაქვს ტყემალი და აი ნახეთ ესეც იღებს, აი ეს ესეთი პაჭაჭუნა ტყემალია. აქეთ კიდე რაღაც ნერგი მირგია და ეგ დღემდე არ ვიცი რისი ნერგია, აი ხო, ჭანჭურის ნერგები არის, წეღან ისე რო გაშვენებთ, დავიკარქე. აი ეს მეგობრებო, ეს რა ხი, ეს რისი ხეა დამიწერეთ რა. აი მეგობრებო, კიდევ ესეთები იქით რომ გაჩვენეთ. ძალიან, აუ მეგობრებო, ნახეთ, თითქმის და მთელი ეზო არის. და ჩემი საყვარელი ალუბლის ხე. მარტო ეს ერთი მთელი ალუბლის ხე არ გეგონოთ. აუ მეგობრებო, ნახეთ ეს თეთრი ყვავილები რა ლამაზად არის. მარტო ეს ერთი ალუბლის ხე არ გეგონოთ, ვაი. აი, აქ მაქვს მალინა. აქ მაქვს ჟოლოები ჩარგული. ნახეთ მეგობრებო. აქაც ქონდა, მაგრამ ეტყობა გახვა. ნახეთ მეგობრებო, რა ლამაზები ხართ თქვენ. ვაი. აი მე აი ისე აი აქაც მირგას. მიდგია მალინა, ჟოლო უფრო სწორად აქ. აქაც. და ესე ჩემი მეორე ალუბლის ხე. ბლის ხე უფრო სწორად. აი მეგობრებო, ეს ხეც ყვავის. აი მეგობრებო, ეს ხეც ყვავის. ნახეთ მეგობრებო. აი მეგობრებო, აი ესენი მიყვარს. აი ნახეთ, რა ცაკალები არიან ეს თითილი ყვავილები, ნო, ნახეთ. ძალიან ლამაზები არიან. ვგიჟდები. ვგიჟდები და ვაბოდებ. ჟოლოებს არ დავადგეთ ფეხი. და აქეთაც ბოსტანი მიდგას. და მეგობრებო, აქეთაც მაქვს ბოსტანი და მაგას აღარ გაჩვენებთ. უი, ხო, და კიდე აი ეს მოკლედ, ამ ხის სახელი დამიწერეთ კომენტარებში და აი ამ ხის. რაღაცას მაგონებს, მაგრამ ვერ ვიგონებ. მე აქეთ ბოსტანი მაქვს, მაგას ბოსტანიც მაქვს და მაგას ეს ნიურია? ნიუ სად მაქვს? ფუ! ნიური აქ მაქვს ამოსული. მე ზეღაბა საშინელად მეგობრებო ნიორი. ნანი ნანი. ნახეთ მეგობრებო, აუ ნახეთ იმენა so beautiful. მეგობრებო, ნახვამდის. ამ ვლოგს მე ეს ვლოგი დაიდება ზუსტად ამაღამ. ამ საღამოს დაიდება ეს ვლოგი და ეხლა წავედი ფოტოები უნდა გადავიღო, ვიდეოები ისინი და მაგათაც დავდებ ჩემ გვერდზე. მეგობრებო, სამი გამომწერი მყავს, მეგობრებო, მეგობრებო, მე მყავს სამი გამომწერი. მეგობრებო, მე მყავს სამი გამომწერი. ეს მე გულს არ მიხარებს და ვისაც მოგწონთ ჩემი ვიდეოები,. თხოვნა ექნება რომ დაალაიქოთ, იმიტომ რომ ერთი ვიდეო რო დავდე სთორიზე, 1 მილიონი ნახვა აგროვა და დანარჩენება 590 და ასე შემდეგ და მე მყავს სამი გამომწერი და ძალიან გთხოვთ ვიაქტიუროთ. და ძალიან გთხოვთ ვიაქტიუროთ. ოღონდ მეგობრებო, ერთ რამეს გეტყვით და არ გაბრაზებთ. ვიდეოები დაიდება. ვიდეოები დაიდება მეგობრებო ყოველ შაბათ კვირას. ნუ ორშაბათს სამშაბათი ისინი, იმიტომ არა რომ ორშაბათს სამშაბათი სკოლაში ვარ და ანუ სკოლის ეხლა მე თოქში ეს ტელეფონი აქვს ბებია ჩემს და მე კოთელიაში ჩემ ტელეფონს ვერ წავიღებ და ვერც სკოლაში გადავიღებ ვლოგს. ამიტომაც ჩემო უსაყვარლესებო, ჩემო საყვარლებო, ჩემო ლამაზებო, ჩემი თხოვნა იქნება რომ ჩემი თხოვნა იქნება რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, დააჭიროთ subscribe ღილაკს, დააჭიროთ subscribe და მოიწონოთ ვიდეო. ნახვამდის! გოცნით ძალიან ბევრს.